მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლო და რადიოს მსმენელებო, ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ მჟავანაძე. რაც უფრო გადის დღეები, მით უფრო გადის ოცნებიდან მისი ძირძველი წევრები. აი ხა გუშინ გააკეთა განცხადება ქართული ოცნებიდან წასვლის შესახებ ზვიად კვაჭანტირაძე და ჩვენ ახლა მოვისმინეთ, რომ ახალი სახეები უნდა შემოვიდნენ ქართულ ოცნებაში. ახლა თქვენ კაცში ხედავთ პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილის მიერ ქართული ოცნების ახალი სახეების წარდგენას, ეს 2016-ში იყო და პრინციპში ეს კადრები, როდესაც გავიდა და მე ვნახე ეს ახალი სახეები, მაშინვე გამიშთა გარკვეული უკმაყოფილების შეგრძნება, იმიტომ რომ ქვეყანა არ არის რაღაცა კომერციული დაწესებულება, რომ მოიყვანო მაგალითად უცხოეთიდან დამთავრებული ახალგაზრდა და დაასაქმო. პარლამენტში და ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს ის ადამიანები, ვინც ასე თუ ისე რაღაცა გაუკეთებია ქვეყნისთვის, რაღაცა ცნობადი სახეა, რაღაცა საზოგადოებრივი აქტივობები ყოფილა მის მიერ. და როდესაც კვირიკაშვილმა ეს ახალი სახეები შემოგთავაზა, მაშინვე იყო უარყოფითი და ნეგატიური დამოკიდებულება. და დღესაც, როგორც ჩანს, ზოგიერთები მაინც ვერ სწავლობენ შეცდომებზე. როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ ეს ახალი სახეები, უცხოეთიდან ჩამოყვანილი ხალხი, როდესაც ერთხელ მოიტეხკის ეს ასეთი რაღაც ექსპერიმენტზე, მეორეჯერ არ უნდა გააკეთო. მით უმეტეს, აი ეს ადამიანები, რომლებიც ახალ სახეებად შემოვიდნენ ქართულ ოცნებაში, იმ ხალხმა სწორედ მოუტანა ქართულ ოცნებას ყველაზე დიდი სირცხვილი, კრიზისი და ქულების დაკარგვა და რეიტინგის დაცემა. აი მაგალითად, გასულ კვირას იყო პარლამენტში შეტანილი პატრიოტთა ალიანსის რეზოლუცია, სადაც მხარი უნდა ყოფილიყო დაჭერილი იმაზე, რომ ფაქტურად დანაშაულებრივად გამოცხადებული იყო ნაციონალურ მოძრაობა. ვიცე-სპიკერმა თამარ ჩუგოშვილმა გააკეთა განცხადება, რომელმაც ისედაც კრიზისში მყოფი ქართულ ოცნებას საკმაოდ ნეგატიურად და პრობლემატურად შეძინა ეს განცხადებები. გონია სწორი, მთავარი ოპოზიციური პარტიების ალაგმვა ქვეყანაში მიუხედავად იმისა, მე ისინი მომწონს თუ არა, ესე იგი, თურმე არჩევნებისთვის შეიძლება მთელი ქალაქი პლაკატებით იყოს მოცული, რომ დამნაშავე, ზონდერნაციონალები და ყველა გამოვიდეს და იმედზე ცალკე გადაცემა გადიოდეს, მაგალითად, როგორი ცუდია ნაციონალები და მათი დაბრუნება არ შეიძლება და არჩევნები რო დაბრუნდება, მთავარი ოპოზიციური ძალა თურმე უნდა შეინარჩუნოს ქართულმა ოცნებამ. აი ამიტომაც არის, რომ რეალურად დღეს ასეთი ნეგატივი არის ქართული ოცნების მიმართ. იგივე მეორე სახე, მაგალითად, ერთი ხო წინავს აგერ ვიცე-სპიკერ ჩუგოშვილის სახით, მეორე სახე სოფო კილაძე, როდესაც მაგალითად ადამიანის უფლებათა და იურიდიულ კომიტეტში განხილვა იყო, ის აეფარა ამბრაზურასავით ნაცმოძრაობის წევრს და ეკა ბესელიას უთხრა, რომ ნუ ჩაგრავდა ის მაგალითად ნაცმოძრაობის წევრს და ეხლა ესმის თუ რა დღეშია საცოდავი ნაცმოძრაობის წევრები პარლამენტში. ფერხმეუროს ხდომ. პატარა ლირიულ გადახოვას გავაკეთებს ანუ საკითხებზე წავალა. ეხლა გავიგე რატომ გავიდა სალომე სამადაშვილი ამ კომიტეტიდან, რომ კომიტეტის თავმჯდომარე არაძლევს ხალხს ლაპარაკის უფლებას რიგის მიხედვით. სამადაშვილი მე ძალიან მახარებს. კეთილი. მე აი ეს არის ახალი სახეები. სალომე, ეს სოფიო კილაძე, ჩუგოშვილი, თურმე ძალიან სწუხ სალომე სამადაშვილის გასვლაზე კომიტეტიდან. და თურმე არ უნდა გაუქმდეს ნაცმოძრაობა და შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ ეს დემოკრატიის ფუძემდებლური რაღაცა პრინციპებს ეწინააღმდეგება. იმიტომაც არის აი ესეთი სიტუაცია დღეს და მე შევადარებდი აი იმ ხალხს, რომლებიც დღეს მაგალითად საუბრობენ იმის შესახებ, რომ აი ძალიან ცუდი გადაწყვეტილებები მიიღეს, როდესაც ახალი სახეები შემოვიდნენ, როდესაც დღეს საუბრობენ, ხოლო აი ყუფარიას მსგავსი დათათუდაშიაში გახსოვთ ალბათ კვირკო ყუფარია, რომელიც როგორ იქცევა, აი ესენი არიან თანამედროვე ყუფარიები. იმიტომ რომ როდესაც რაღაცა გაჭირდება, იქ ისე იქცევიან, აქ ცხანაირად იქცევიან, როდესაც იყო პრობლემატური, როდესაც ამ ხალხის შეყვანაზე მიდიოდა საუბარი, მაშინ უნდა გამოთქმულიყო ეს პოზიციები და არა ეხა, როდესაც მართლა ქვეყანა თავზე დაგვეგრა. მე არ მინდა ეხა არასდროს არ მიყვარს ჩემი რაღაცა გარკვეულწილად ძველი განცხადების პოზიცირება, მაგრამ მე ყოველთვის ვეწინააღმდეგებოდი ამას. როდესაც მაგალითად პირველად ნახე ესიები 2016 წელი იყო, მე მაშინვე გავაკეთე ამის შესახებ განცხადება, რომ არ შეიძლებოდა ამ სახეების შემოყვანა.
არ მოგწონ ძირითადი სია. ესენი არ არიან არაპროფესიონალები არიან. ჩვენ კი იცით რა, მე საცდელი ლაბორატორია არ არის საქართველოს. შენ როდესაც მიდიხარ პარლამენტში ის კი არ უნდა თქვას პრემიერმა რომ იმან დაამთავრა, ამან დაამთავრა. რა გააკეთე? კონკრეტული შედეგი რამე დაანახე საზოგადოებას. კარგი, არ მდგარხარ მიტინგზე. ჯერ ერთიც ისიც არ არის სწორი. ხა ჩვენ საქილიკოდ კი გვაქვს 9 აპრილი, მაგრამ თუ ჰარვარდი დაამთავრე, შედავლოცვილო კემბრიჯი დაამთავრე და საქართველოში ტირანია იყო, ერთხელ სადმე ხო უნდა გამოსულიყო და ეს დაგეგმვა. დიახ, იმიტომ რომ როდესაც ეს ხალხი დღეს ნაცმოძრაობაზე საუბრობენ, მე მგონი 2 და 3 წლისები არ არიან და რეჟიმის თაობაზე განცხადებები ვინმეს გაგიგიათ ან სოფიო კილაძისგან, ან ხულორდავასგან, ან ჩუგოშვილზე ხო ლაპარაკიზეთ მეტია, ჩუგოშვილი იყო ის პიროვნება, რომელმაც 2011 წლის 26 მაისი გააправა და ფაქტურად ახალ როდიონოვად მოგვევლინა საქართველოში. და როდესაც აი ამაზე ჯაბაასი იყო, ის ხალხი, რომლებიც დღეს სახეს იხოკავს, აი რაღაცა ქართულ ოცნებაზე საუბრობს, მაშინ აი ტაშს უკრავდნენ ამ ახალ სახეებს. და მე მახსოვს აღტკინება მაგალითად იგივე მარგველაშვილთან დაკავშირებით და მერე გახდა მარგველაშვილი საგინებელი, როდესაც ბიზინა ივანიშვილმა გამბოხატა მკვეთრი პოზიცია. იცი რა, ადამიანი როდესაც ხედავ რომ რაღაცა ნეგატიური პროცესები მიდის, მაშინ უნდა თქვა სიმართლე. და სამწუხაროდ, აი ყუფარიების მსგავსი ხალხი ყავთ შემოკრებული ქართულ ოცნებაში, რომლებსაც არ უნდათ რაღაცა პოზიციების, პრივილეგიების დაკარგვა. და მე ყოველთვის არ მინდა რომ წარმოჩინდეს ისე რომ საზოგადოებაში რომ რაღაცა მხოლოდ გამართლება აქვს ისეთ პოზიცირებას, როდესაც მხოლოდ აი პრობლემა რო შეექნება, მაშინ უნდა ისაუბრო ამის შესახებ. საუბარი უნდა დაიწყოს ძირშივე და იმიტომ საუბრობ ეხლაც, რომ კიდევ ახალ სახეებზე ლაპარაკი და იმ ახალი აი უცხოეთთან ჩამოყვანილ ადამიანებზე, რომლებსაც არავითარი არაფერი არ გაუკეთებია და ბექგრაუნდი არ გააჩნიათ, კიდევ იგივე შედეგს მივიღებ. და იგივე შედეგის მომტანი იყო მაშინაც, როდესაც მე ვთქვი, რომ არ შეიძლებოდა აი ამ ხალხის შემოყვანა, მაშინაც იგივე ცოტა ხნით ადრე, როდესაც საკრებულოში ჩვენ ვიხილეთ ახალი სახეები, რამდენიმე წლის შემდგომ, როდესაც ქართულმა ოცნებამ ქართულ საკრებულოშიც იგივე პრინციპში ეგრეთ წოდებული რაღაც ახალი სახეები გვარგულა. ხალხი ხა აქტიური რესპონდენტი გახდა ინგა, როდესაც სია წარადგინეს ახალი სია, თორემ მანამდე კაციშვილმა არ იცოდა ეს ხალხი, რატომღაც 2012 წელს არის დაბადებული. ხა ჩემთვის ვინმე არის, მაგალითად კაციშვილმა არ იცოდა სანამ სიას წარადგენდნენ, ვინ იყო ხულორდავა, ხაცარავა, წულაია, კილაძე, კობერიძე, არავის არ გაეგო ამ ადამიანების არსებობის შესახებ. რატომღაც ჩვენ გავიგეთ, როდესაც ეს სია წარდგენილი იქნა და ყველაზე უფრო აღმაშფოთებელი რა არის, იცი რომ ადამიანებს დასცინიან. მე ზოგჯერ შთაბეჭდილება მექმნება რომ მან რა ქვია პარლამენტში გადაინაცვლა იუმორინამ და მღერიან და ხუმრობენ ეს მსახიობები კი მღერიან და ხუმრობენ ეს ჩვენი დეპუტატები ისეთი სულელურ განცხადებებს აკეთებენ. აი რომელი სულელი აი მაგალითად აი ჩამოგითვლით ეს თქვენს თეთერში ძალიან ბევრი იყო ესეთი განცხადებები, ჯერ არ იყო შესული პარლამენტში თამარ ჩუგოშვილი, პირველი განცხადება რაც გააკეთა ეს VIP იურისტია მათ ჭუით და მათი აზრით გააკეთა განცხადება რატო ჩანიშნულა უზენაესმა სასამართლომ სხდომაო აი ამ რუსთავი 2 საქმესთან დაკავშირებით ჯერო ჩვენო მთავრობა არ გვაქვს დამტკიცებულიო თურმე უზენაესი სასამართლო უნდა დაელოდოს როდის დამტკიცდება მთავრობა ეხლა რომელი თავმოყვარე იურისტი იტყვის აი ამ განცხადებაზე ხელს მოაწევს მე ზოიძე გამოვიდა და თქვა რომ თურმეო ესე იგი ამ საწვავის გაძვირებაო ეს ჯანმრთელობისთვის კარგიაო მაშინ ისიც გააძვირო რა ქვია პურიც იმიტომ რომ ცომეული ასუქებს მარხვაში განსაკუთრებით და ესე იგი ამ ესეც გააძვირონ. შემდგომ გამოვიდა ჯეჯელავა, რომელიც ავიცი კომბლეს არ ეშვება და კაცი ესე იგი დღედაღამე ამ კომბლეს კრიტიკაშია და ვითომ მეტი საფიქრალი არ კონდეს ამ განათლების მინისტრს და დღეს იყო კიდევ ეს იყო კონტროლკას რო გაგიკეთებენ ადამიანს და ესე იგი ისეთი განცხადება გააკეთა თურმე ესე იგი ადამიანები იმიტომ უშვებენ რომ კარგად არ მუშაობენ. მაშინ თქვენ ყველა გასაშვები ხართ შემოკარგებო. რა გააკეთეთ თქვენ? ტყვილა იკავებთ იმ სავარძლებს. შემდგომ იყო ეხლა ახმეტის საკრებულო მეტროსადგურების სახელდების წესის განსაზღვრა ესეც ხო სასწაული იყო იმიტომ ვიძახი იუმორინ არის მეთქი ეხლა ახმეტის საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება მეტროსადგურების ესე იგი სახელდებასთან დაკავშირებით მერე თბილისის მერის ეს გადაწყვეტილებამ საერთოდ შოქში ჩავაგდო ყველა რომ ესე იგი რა მნიშვნელობა აქვს 7 იყო თუ 10000 როგორ უნდა ისწავლო ჭამასმა მე ვეტყოდი აი ჭამასმა კი არ უნდა ისწავლო თქვენ უნდა ისწავლოთ საერთოდ ელემენტარული უნარჩვევები და სირცხვილი არის მე რინგა თქვენ ეთერში ვიყავი და მაშინვე ვთქვი რომ აი ის გუნდი რომელიც იქნა წარდგენილი კარგს არაფერს არ მოუტანდა ამ ქვეყანას და ყველაფერი ხდება კიდევაც აგერ ეს ადამიანები არ არიან პროფესიონალები ამათ მარიციან საქმე მაგრამ ეს
მე იცით რატო გავიხსენე ეს რამდენიმე წლის წინამდელი კადრები. დღეს რასაც საუბრობ, ამას ვსაუბრობდი წლების წინ. მარგველაშვილზე, რესპუბლიკელებზე, ამ ახალ სახეებზე, მაგრამ სამწუხაროდ მლიქნელების და ესეთი მარგინალი ხალხის ადგილია ქართულ ოცნებაში და ხელისუფლებაში. ისინი მხოლოდ და მხოლოდ რას სიამოვნებს მეფეს, იმას ეუბნებიან და რაც არის პრობლემა, იმას არ ეუბნებიან და ამიტომ კიდე ერთხელ გეუბნები. აი როგორც გავფრთხილებდით რამდენიმე წელი. კიდე შემოიყვანთ აი ესეთ ურვიც ხალხს ვერ გაასწრებთ ამ ქვეყნიდან. პრინციპში მე სულ არ მაინტერესებს რა მოხდება ქართულ ოცნებაში, იმიტომ რომ ჩაძირული გემია უკვე, მაგრამ მე იმაზე შევტკივა გული, რომ შეიძლება აქ ქვეყანაში ძალიან ცუდად წავიდეს პროცესები. მე დღეს მინდა წარმოგიდგინოთ სტუმარი, რომელთვისაც პრინციპში ძალიან ახლოს არის აი ეს პრობლემა, რაც დღეს ქვეყანაში. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს ირაკლი გოგავა, საქართველოს გავითარების ლაბორატორიის ხელმძღვანელი და ბატონი ირაკლი გახლავთ ის პიროვნება, რომლის დროსაც საკმაოდ დიდი პროცესები განვითარდა ქვეყანაში, აი მოქალაქეთა კავშირის აი მმართველობის ბოლო წლებს რომ გადავხედოთ. და ფაქტიურად რაღაცით გავს ის წლები და ის პერიოდი, აი ამ პერიოდს, როდესაც ვითარდება, მაგრამ მაშინ კიდევ უკეთესად იყო სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ასე თუ ისე უფრო მყარი იყო იმ კუთხით, რომ აფხაზეთის დაწინს ვაკონტროლებდით საბაჩაბლოს და ცხინვალში ჩავდიოდით და აფხაზები გვეხვეწებოდნენ იმას, რომ ფედერაციულ მოწყობაზე იყვნენ თანახმა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ირაკლი? აი ეს პროცესები, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში. წარიმართება ისე, როგორც მაშინ წარიმართა ვარდების რევოლუციის მსგავსი ტიპის, ანუ რაღაცა პროცესები განვითარდება, თუ რაიმე ახალი რაღაცა მოდელი იქნება ქვეყანაში შემუშავებული, იმიტომ რომ რაღაც ბევრი რამე ერთმანეთს გავს. ბოდიში მიკროფონი ბატონო. გოდის ვიხდი. კარგი იყო რეტროსპექტივა, რომელიც ვნახეთ, თქვენი ძველი გამოსვლები, ვანდასავით, სადაც წინასწარმეტყველებთ ყველაფერს. პრინციპში ამას თქვენ იცახდით, ძნელი გამოსაცნობი არც იყო ეს პრინციპი. კი ბატონო, ვინც ცოდნა ერყვება და ჩახედული, ასე თქვა, საკითხებში, პოლიტიკურ ტექნოლოგიებში, ეს ცალსახად დასანახი იყო მაშინაც. რთული სიტუაცია აქვს ნამდვილად დღეს მმართველ ძალას, ამაში გეთანხმები და მიმდინარე პროცესები ამას ადასტურებს. გავს თუ არა ის 2002-2003 წლის მოვლენებს, გავს ერთი რამით. საქართველოში პოლიტიკური პროცესები ძირითადად იმართება საინფორმაციო ველის მეშვეობით. საინფორმაციო ველს ვინც დომინირებს, ის გარკვეულ უპირატესობას მოიპოვებს. დღეს რო გადავხედოთ თითოეული ძლიერი ტელევიზიის უკან და მასმედიის სხვადასხვა საშუალებების უკან დგას კონკრეტული პოლიტიკური ძალა, რომელიც ან პირდაპირ ფლობს, ან ირიბად გავლენები აქვს. მთელ მსოფლიოში, მთელ დასავლეთშიც ასეა. ესე იგი მდიდრების კლასი ფლობს, ასე ვთქვათ, მასმედიის საშუალებებს, განსაკუთრებით ტელევიზიებს, რატო ტელევიზიები რატო არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 90% მოსახლეობის ტელევიზიით იგებს ინფორმაციას. თუმცა მე მინდა მაინც ურჩიო ადამიანებს, მე პირადად დაახლოებით 2008-9 წლიდან ტელევიზიას არ უყურებ. ინტერნეტით რაღაც ვიდეოები შეიძლება ვნახო, ყოველთვის მირჩევნია წავიკითხო ახალი ამბები, ეს უფრო ცივსისხლიანად ასეთ ცივი გონებით მაძლევს საშუალებას, რომ გავეცნო რა ხდება ემოციების და ზედმეტი სპექტაკლების გარეშე. აი მოსახლეობას ურჩევ ასეთი გზაც გამოიყენონ და ნახავენ რეალურ განსხვავებას. საინფორმაციო ველი დღეს ისეთია, როგორცაც უკვეთავენ ამ ქვეყნის ძლიერნი. ერთი მხრივ, ორი დომინანტი ტელევიზიის მეშვეობით, რა თქმა უნდა, ეს არის იმედი, რომელიც ასე ვთქვათ, ქართული ოცნების მეკავშირეა ამ ეტაპზე და რუსთავი, რომელიც სააკაშვილის პრესამსახურია. შესაბამისად დგება დღის წესრიგიც. ამიტომ ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთს ასაზრდოებენ, მათ შორის მედია სივრცეში.
და სწორედ აქედან არის გამოწვეული ის, რომ მთავარ ოპოზიციურ ძალად თავიდანვე ოცნებამ შეირჩია თავისთვის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ყველა ლოგიკით უნდა გამქრალიყო პოლიტიკური ველიდან, ან მოდერნიზაცია უნდა მომხდარიყო მისი და ასე შემდეგ. თუმცა მათ მოახერხეს რეანიმაცია და ბოლო საპრეზიდენტო არჩევნება გვაჩვენეს, რომ ოცნების დასუსტების ფონზე საკმაოდ რეალისტური იყო, ასე ვთქვათ, რევანში სააკაშვილის მხრიდან. ეხლა ის რომ პარლამენტი აი თქვენ ბრძანეთ გადაცემის დასაწყისში, რომ პარლამენტი არაკომპეტენტურია, აბსოლუტურად ვიზიარებ. ძირითადად მე მგონი ასეთი სამართლო პარლამენტი საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა. იცით რა არის, მე ძელად ვახსენდება. მე ვიტყოდი, რომ ამაზე სამარცხვინო იყო ნაციონალური მოძრაობის დროს მეორე პარლამენტი, აი 2004 წელს არჩეული კი არა, შემდეგ არჩეული პარლამენტი, ის საერთოდ ნოტარიუსების ბიურო იყო, იქ არავინ აი ბოდიში ბატონო ერაკლი, მე მინდა კითხვას დავუბრუნო. თქვენი აზრით, წავა ქვეყანა რევოლუცია. ეხლა ჩვენ რაც არ უნდა ტელევიზია, რა ასაგებია რუსთავი ორი, ბევრ ამბებს ალამაზებს, ბევრ ამბებს ამახინჯებს, მაგრამ ფაქტი არის, რომ კრიზისია ქვეყანაში. მართველი ძალის მიმართ დღეს არის საკმაოდ მკვეთრად უარყოფითი განწყობილებები. ასევე მკვეთრად უარყოფითი არის ნაცმოძრაობის მიმართ, მაგრამ ნაცმოძრაობა არის სექტა, რომელსაც ხალხი ასე თუ ისე უჭერს მას. ოცნებას ის ნიშა ჰქონდა, რომ ანუ ოცნება უპირისპირდებოდა ნაცებს, მაგრამ ოცნებამ, როდესაც რეზოლუცია ჩააგდო ნაცმოძრაობასთან დაკავშირებით, როდესაც ზონდერ მოსამართლეებს დაუჭირა მხარი, ფაქტიურად მან თქვა ამითი, რომ ჩვენ ვართ გაუმჯობესებული ნაცმოძრაობა, იმიტომ რომ ვეღარ იტყვის ქართული ოცნება იმას, რომ მორალური უფლება არ აქვს, რომ ისინი ნაცმოძრაობის წინამდე იბრძვიან, იმიტომ რომ თავად ნაცმოძრაობის ნიშა აირჩიეს მათ, იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენ ნაცმოძრაობის წინამდე გამოდიოდი არჩევნებზე და გაივლის არჩევნები და მერე თქვა, რომ ეს ოპოზიციური ძალა უნდა შევინარჩუნოთ და ის რაზეც ემყარებოდა ნაცმოძრაობა, ის მოსამართლეები დავტოვოთ. ანუ მე ამიტომ გეუბნებით, რომ შეიძლება რომ წავიდეს ქვეყანა რევოლუციის გზით, ან შეიძლება რომ რაღაცა კრიზისიდან გამოვიდეს. აი აქ მოდი თქვათ ეს რევოლუციები საერთოდ არ არის. მე არ მივესალმები, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც მიუღებელი. არ არსებობს რევოლუციას ეძახიან წარმატებულ სახელმწიფო გადატრიალებას. ეს ისტორიულად ესეა, ყოველთვის ასე იყო და მათ შორის საქართველოში 2003 წლის ვარდების ეგრეთ წოდებული რევოლუცია, ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება, სხვათა შორის შეერაღებული, მადლობა ღმერთს, ხორფლი არ მოყოლია, მაგრამ კლასიკური სახელმწიფო გადატრიალება თავისი მოსყიდვებით და ასე შემდეგ. სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა რომ იქნება, ამას ყველა ვხედავთ, სააკაშვილი ნამდვილად შეეცდება, რომ სახელმწიფო ვინაიდან არჩევნების გზით ის ვერ მოვა, ვერ დაბრუნდება ხელისუფლებაში, ესეც ცალსახაა, ის 1.200.000 ადამიანი, ვინც გამოვიდა არჩევნებზე მეორე ტურზე, ამის ცალსახად დამადასტურებელია და ეს დაინახა სააკაშვილმაც. ამიტომ ის ყველა ვარიანტში შეეცდება სახელმწიფო გადატრიალების, ანუ რევოლუციის მოწყობას. მაგრამ აი სააკაშვილის გარდა შეიძლება სხვა ჯგუფებიდანაც მაგრამ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ოცნება ვერ ახერხებს საქართველოში, ესე იგი, მზარდი კეთილდღეობის პროცესის შექმნას. თუმცა რითი არის ეს გამოწვეული? გამოწვეული არის იმით, რომ მთავრობა ხშირ შემთხვევაში ხშირს ბევრ საკითხებში, განსაკუთრებით მისი ეკონომიკური ფრთა და ჰუმანიტარული ფრთა საკმაოდ არაკომპეტენტურია. კლასიკური მაგალითი არაკომპეტენტურობის ეს იყო წინა პრემიერი და მისი მთავრობა, რომელიც უსყარამით იყო დაკავებული და რომელმაც შეძლო და მოახერხა ის, რომ გააღარიბეს მოსახლეობა, გაღრმავდა სიღარიბე. ეს პასუხისმგებლობა და პრინციპში ამაზე ივანიშვილი თავი პირდაპირ გამოვიდა და დაადო ხელი და მას და ხაზარაძეს, რომ ისინი რაღაცებს აპირებდნენ. ეგრევე თავისუფალი ვაჭრობა, რომელზეც თქვენ ძალიან ხშირად საუბრობთ მეზობლებთან, სადაც ქვეყანა დაზარალდა. აი ნახოთ რა განცხადება გააკეთა თავის დროზე კვირიკაშვილმა. მან გააკეთა განცხადება, რომ ჩვენ ინფრასტრუქტურებში, გზებში, გვირაბებში ასე შემდეგ ჩავდებ 7 მილიარდს, ხოლო წარმოების განვითარებაში 60 მილიონს წელიწადში.
ასეთი დისპროპორცია არ შეიძლება, რომ მაშინ როდესაც წარმოება ქმნის სამუშაო ადგილებს, გადასახადებს და ის კიდე დამატებით ქმნის ირიბად სამუშაო ადგილებს. ამიტომ ეს იყო საკმაოდ დიდი დარტყმა მიიღო კვირიკაშვილის პრემიერობით ქართულმა ოცნებამ პირველ რიგში, რომელსაც დაუვარდა რეიტინგი, დაუვარდა მხარდაჭერა და დღეს უკვე აგერ გადაწყვიტეს, რომ დაიშალდონ რამდენიმე ესე იგი სუბიექტით გააგრძელებენ თავის მოღვაწეობას და მომავალი წლის არჩევნებში ნახავთ რას მიიღებენ. თქვენი აზრით ახლა ეს დაშლაც ხელოვნური ხო არ არის? ვერ გეტყვით მაგას. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით დასავლეთი არ დაუშვით მესამეჯერ ეხლა რომ ქართულმა ოცნება გაიმარჯვოს და ბევრი გამოთქვამს ესეც პოზიციას რომ მოხდება დაშლა ხელოვნურად, შეიქმნება რაღაც პარტია, რომელსაც ასევე იგივე გარკვეული ადამიანები მართავენ და ისინი შევლენ მე ქართული ოცნების ელიტის ივანიშვილის ინტერესებში არის, რომ მოხდეს მაქსიმალური დაყოფა პოლიტიკური სპექტრის და მომავალი პარლამენტი იქნეს მომავალ პარლამენტში შეიქმნას კოალიციური უმრავლესობა, ეს იქნება ივანიშვილის კარგი გამოსავალი, სადაც ის აშკარად მოიპოვებს უპირატესობას, ის შეძლებს უმრავლესობის შეკრებას, რადგან ძალიან ბევრ პოლიტიკოს არ მოენდომება და ბევრ ადამიანს არ მოინდომებს ბევრი ადამიანი სააკაშვილის ირგვლივ გაერთიანებას, ესეც ცალსახაა. ამიტომ დაყოფა, სეგრეგაცია და პლურალისტული გარემო მომავალ არჩევნებში ეს არ არის ცუდი, მე ვფიქრობ, რომ კარგია. მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ხა მე ცოტა პესიმისტურად ვუყურებ იმ ხალხის შანსებს, ვინც ახლა თქვათ ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ კონსერვატიულ ძალებს მიიჩნევენ თავს, რომ იმათმა რაღაც შედეგი დადონ, იმიტომ რომ იცი რა ხალხი დაუსვამს ამ ადამიანებს კითხვას, რომ კი, მაგრამ სად იყავით თქვენ ანტიდისკრიმინაციულ კანონს რომ მიიღებთ? სად იყავით თქვენ რომ ნინო ლომჯარიას, რომელიც არის მე ვფიქრობ, აი მისი განცხადებები და მისი ქმედებები არის მკვეთრად ანტისახელმწიფოებრივი. აი ხა ჩემი დამოკიდებულება ყველა მისის ჰერეთის და საინგილოს მიმართ და მარიამ ჯაშმა გააკეთა განცხადება, რომ აზერბაიჯანმა ისეთვე პირობებში უნდა ავყოფოს ქართველები, როგორც აზერბაიჯანელებია საქართველოში. და გამოვიდა ეს ნინო ლომჯარია და ესო არისო დისკრიმინაციაო ეთნიკურ ნიადაგზე. და აი რა იყო აქ სათქმელი, რომ ჩვენთან ყველანაირი პირობა აქვს შექმნილი და ხო შეიძლება იმის ნახევარი ქონდეთ. და სად იყო ეს ხალხი, რომ უამრავ გადაწყვეტილებები იღება მიგრანტებთან დაკავშირებით? ანუ ეს კითხვები დაისვება და ამაზე პასუხი გაუჭირდებათ, მაგრამ ამიტომ თქვენ როგორ უყურებთ ამ ხალხის შანსს, რომ მართლაც მოახერხონ მათ თქვენ რაც აღწერეთ ბატონო ნიკა, ეს აღწერს იმ სურათს, როდესაც საქართველოში ყავს პოლიტიკოსების რამდენიმე ჯგუფი, ერთი ჯგუფისთვის მნიშვნელოვანია ის თუ რას ფიქრობს ხალხი და ხალხთან მუდმივი კონტაქტი აქვს, ხალხს უსმენს და ხალხის მოსაზრებებს აჟღერებს მასობრივი საინფორმაციო საშუალებები და არის მეორე ჯგუფი, რომლისთვისაც სამიზნე აუდიტორია ეს არის საელჩოები, დიპლომატიური კორპუსი და საერთაშორისო ორგანიზაციები. აი თუ რომელს აირჩევს შენს აუდიტორიად და სამიზნე აუდიტორიად, ამის მიხედვით ვყოფ მე პოლიტიკოსებს. ეხლა ის ხალხი, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ გადაცემის დასაწყისში და ბოლოს ეს ლომჯარია თუნდაც, მათთვის აუდიტორია და სამიზნე აუდიტორია ეს არ არის ქართველი ხალხი, ეს არის საელჩოები, დიპლომატიური კორპუსი, ვინაიდან ისინი ფიქრობენ არა ქვეყანაზე, არამედ საკუთარ თავზე, იმიტომ რომ ამ პარლამენტის სივრცეს რო ჩაასრულებენ, მე თბილად მოეწყონ რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციაში იშოვონ სამსახური, მაღალი ხელფასი და იყონ თბილად და თბილად. აი ეს არის განსხვავება. ნამდვილად გეთანხმებით აბსოლუტურად ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ამათ ავიწყდებათ, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი და სამწუხაროდ ამ ხალხს არავითარ პატივს არ სცემენ, იმიტომ რომ ხალხს რო ოდნავ მაინც სცემდნენ პატივს, ბოლოს და ბოლოს იმ ზონდერ მოსამართლეებზე იყვიან უარს, მაგრამ არა ჯივრზე მიდიან, ქართულ ხალხს სულში აფურთხებენ და გონიათ რომ ხალხს გადაულიან და ვერ გადაულიან, იმიტომ რომ ეს ვერავინ ვერ მოახერხა და არ ვიცი ხა ამათ რისი იმედი აქვს. ეხლა პირველი ბლოკის დრო იწურება და მე მინდა რომ გითხრათ იმის შესახებ, რომელიც პრინციპში თქვენ უკვე იცით, მაგრამ მინდა შეგახსენოთ, რომ პატრიოტთა ალიანსი 7 მარტს დღის 3 საათზე იკრიბება დიღმის მასივში და ესე იგი დიდუბის ხიდან წმინდა გიორგის ეკლესიის ეზოში გაიმართება მსვლელობა სააპელაციო სასამართლოსთან. გადადგეს ბურუსიძე, გაუქმდეს უვადო მოსამართლეობა
და ჩვენი ლოზუნგია, ჩვენ არ გვინდა არც გრიტიშვილი, ჩინჩალაძე, მიქაუტაძე და სხვა მარადიული ეს ზონდერ მოსამართლეები. პირადად მე არა ვარ პატრიოტთა ალიანსის წევრი, მაგრამ სიამოვნებით შევუერთდები ამ აქციას 7 მარტს და დღის 3 საათზე ვიქნები სწორედ აი აქ დიღმის მასივში, დიდუბის ხითა წმინდა გიორგის ეკლესიასთან. ჩვენ რამდენიმე ხნით შევისვენებ, დაგიბრუნდებით კვლავ საინტერესო სტუმართან ერთად, საინტერესო თემებით სასაუბრად. ვაგრძელებთ მაუწყებლობას ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ მჟავანაძე. ზვიად ყვაჭანწირაძემ ეხლახანს გააკეთა განცხადება, რომ მეო ამ ოცნების დატოვების შემდგომ უკვე თავისუფლად შემიძლია გავისეირნო ქუჩაში და აღარ მწვენია ხალხში გასვლა და ხალხის თვალებში ჩახედვა. ეხლა წარმოიდგინეთ, ამ განცხადებას აკეთებს დიასპორის კომიტეტის, კავკასიისა და დიასპორის საკითხების კომიტეტის თავმჯდომარე, რომელსაც საკმაოდ დიდი გავლენა ჰქონდა ქართულ ოცნებაში და ადამიანი ამბობს, რომ მას ოცნების დატოვების შემდგომ აღარ მწვენია ხალხის თვალებში ჩახედვა. ესე იგი, ოცნების წევრი იყო და ხალხს შეხედო თვალებში უკვე სირცხვილია. ეს არის მისი პოზიცია, ეს არ არის ჩემი პოზიცია და პრინციპით ჩემი პოზიციაც ეს არის. და დღეს, როდესაც საუბრობენ, რომ აი კარგი პატრიოტსადი ხალხის დარჩა ოცნებაში, დღეს მე ვფიქრობ, რომ ოცნებაში დარჩენა უკვე სირცხვილიც არის, იმიტომ რომ შენ იზიარებდე იმ პოზიციას, რომ ჯალათი მოსამართლეების გვერდით დადგე, ეს უკვე მართლაც რო კატასტროფაა. პატრიოტსადი კაცის ადგილი აი ამ ქართულ ოცნებაში აღარ არსებობს, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ იმ გუნდში არის ხალხი, რომლებიც რეპრესირებული არიან და ბევრი დაჭერილიც იყო. აი რა და არ მინდა ახლა უხერხულ მდგომარეობაში ჩაყენება იმ გვარების დასახელება. აი რა ნამუსით უნდა მისცე ხმა ჩინჩალაძე მურუსიძეს, როცა იმ ხალხმა დაგიჭირა შენ და იმ ხალხმა გაგასამართლა შენ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საგანგაშოა ეს ყველაფერი, ხვალდაზე კიდე სხვები გააკეთებენ განცხადებას ალბათ და რაც უფრო მალე დამთავრდება ქართული ოცნება, რომელმაც ვერანაირი სიკეთე ვერ მოუტანა ხალხს. აი ზოგი რომ ამბობს ქართულმა ოცნებამ რაღაცა თავისი დადებითი როლი შეასრულა. აი რა დადებითი როლი შეასრულა? მიწაში ჩამძვრალი, კედელზე მიყენებული ქართული ესე ნაცმოძრაობა გააცოცხლა. ანუ ნაცმოძრაობის წევრები იყვნენ, რა ვიცი, სოროებში შემძვრალი. და დღეს ქართულმა ოცნებამ მოახერხა ის, რომ ნაციონალური მოძრაობა გააძლიერა. გააძლიერა ანტიქართული განწყობილებები. გააქცია ქართველი ხალხი საქართველოსდან, შემოიყვანა ირანელები და თურქები. გახლიჩა ეკლესია, იმიტომ რომ არ გამოიძია ეს სიანადის საქმე და ეს სიანადის საქმე გახდა რაღაცა ეკლესიისთვის დიდი შავი ლაქა, რომელსაც არ დაადგა საშუალო, რომ ნორმალურად გამოძიებულიყო ის საქმე. გახდა ის, რომ რეალურად ფსევდოლიბერალებს და მოღალატეებს ჩაუგდო ხელისუფლება, ნინო ლომჯარიას და ჩუგოშვილის სახით. და ვინმე შეიძლება თქვას, რომ ქართული ოცნების მოღვაწეობა შეიძლება დადებითად შეფასდეს. ეხლა ხალხს თუ არ აუპატიურებენ ქუჩაში, თუ ასე გაგრძელდა კასტილიანი ხალხიც იქნება ალბათ მაგათ რიგებში დამერწმუნეთ რა. მე სანამ ჩვენ სტუმართან გადავიდოდეთ, კითხვით ერთი მაყურებელი ყავს, იმიტომ რომ ჩვენთვის კარგად მოგესწრებათ, მაყურებელი ყოველთვის პრიორიტეტია, გისმენთ შეგიძლიათ დასვათ კითხვა. ალო, გისმენთ. მშვიდობისად მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. ძალიან გთხოვთ არ გამიწყვიტოთ. მე დასახმარებლად ვითხოვ ტელევიზიებთან, ვითხოვ უფლება დამცველთა რომელიც თქვენ ბრძანდებით. იცით რა შეასაქმე? მე ვთვლი, რომ ჩინჩალაძე და მურუსიძე, რომელიც უბადოთ უნდა იყვნენ გამწესებული, საერთოდ საქალაქო სასამართლოდან პირველი ინსტანციიდან უნდა დაიწყოს მოსამართლეთა წმენდა. უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა საქართველოს ისტორიაში. მე შვილს ამეგრძალა ყოველგვარი სასამართლო პროცესის გარეშე მშობლების საფლავის წინაპრების საფლავის მოპირკეთება. მე ესეთი კანონმდებლობა საქართველოში ვერ ვიპოვე და არ არსებობს. მე არ მესმის, როგორ გადაწყვიტა პირველი ინსტანციის მოსამართლე მაკაჭედიამ. დარწმუნებული ვარ, რომ ის მურუსიძის ხელდასხმული ბრძანდება. არ მომცა საშუალება და გამოიტანა დადგენილება, არც მოწმეები არ დაიკითხა, არც სასამართლო პროცესი არ შესწა, პირდაპირ მოსამზადებელ ხდომაზე გამომიცხადა უარი და მეთქვა უარი სარჩელის განხილვაზე და არ მომეცა საშუალება, რომ გაუკეთო მშობლებს ვერის სასაფლაოზე საფლავი. კეთილ მოუწყო, იქ არაფერი დარღვევა არ არის. მე ყველა საბუთი მაქვს წარმოდგენილი, არც ჰერმესის იურისტი, რომელიც მოწვეული ბრძანდებოდა, არ დაიკითხა.
პირდაპირ გამოიტანა დადგენილება ქალბატონმა მაკაჭედიამ და მე ვთვლი რომ ეს ქალბატონი მე არ ვიცი უბადო მოსამართლეა თუ ვადიანი მოსამართლე გახლავს არის მურუსიძის კლანის წარმომადგენელი. გასაგებია და სამწუხაროა ქალბატონო ასეთი ისტორიები დღეს რო გადაცემა ჩვენ მოსამართლეებზე გავაკეთოთ ძალიან ბევრი ფაქტი იქნება, მაგრამ ნუ მე არ მინდა რომ ყველა ერთ აფაში მოვხარშო, პრინციპში არის კარგი მოსამართლეებიც, მაგრამ იმ კარგმა მოსამართლეებაც ხმა უნდა აღიმაღლონ, იმიტომ რომ აი როდესაც ამბობენ რომ იმ სისტემაში თუ არის და მე ვფიქრობ არის, აი ამ ხალხმა უნდა აღიმაღლოს პირველ რიგში ხმა აი ამ ჩინჩალაძის და მურუსიძის კლანის წინააღმდეგ და მე წინა გადაშემაში მყავდა პიროვნება, რომელიც მესამე სტადიის სიმსივნე აქვს და აი სწორედ აი ჩინჩალაძის პროკურორობის დროს იქნა უკანონოდ გასამართლებული და ასეთი უამრავი ადამიანია, ზოგი საერთოდ ცოცხალიც არ არის და გადაყვა აი ამ უსამართლობას. ამიტომ მე სულ არ მიყვეს ქალბატონო აი ესეთი გადაწყვეტილებები, რომ მე თვითონ ადვოკატი ვარ და შემსწრე ვარ აი უკანონო გადაწყვეტილებების და კასკადია ამ უკანონო და რო იძახიან გამამართლებელი განაჩენების სტატისტიკა არისო, გამამართლებელი განაჩენების სტატისტიკა არის იმ საქმეებში, სადაც არის სახელმწიფო ინტერესები. თუ სახელმწიფოს ინტერესი არის, ის საქმე გამამართლებელი განაჩენით იშვიათად დგება. ერთი მაყურებელი და სტუმარი ძალიან ისე უკვე დაგვეჩაგრა. გისმენთ? გისმენთ? ნუ რაღაც ტექნიკური პრობლემა. ბატონო ირაკლი, საქართველოს განვითარების ლაბორატორიის ხელმძღვანელი ბატონი ირაკლი გოგავა არის ჩვენი სტუმარი. ბატონო ირაკლი, აი მე მინდა კითხოთ, აი ხა ჩვენ ფაქტიურად ვართ ძალიან დიდი პრობლემების წინაშე. ქვეყანაში არის კრიზისი, სახელმწიფო გუნდი იშლება. აგერ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე რუსეთის კარასინი საკმაოდ ისეთ მუქარის შემცველ განცხადებებს აკეთებს, რომ თუ არ დაანებებთ ამ ნატოსკენ სწრაფვას ძალიან ცუდად დაამთავრებთო და სხვათა შორის ასეთივე განცხადება იყო 2008 წლის ომის წინაც. ანუ ძალიან გავს ეს ყველაფერი, აი ეს განცხადებები ერთმანეთს. რეალურად ეხლა მე მინდა თქვენ უკრაინის პრეზიდენტის იუშენკოს მრჩეველი იყავით და უკრაინასთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობები გაქვთ და პრინციპში უკრაინა და ჩვენ რაღაცა ერთბედქვეშა ვართ რა და აი თქვენი აზრით რა შეიძლება, რა განვითარება შეიძლება მოყვეს ამას, ანუ მართლაც დგას თუ არა ქვეყანა დიდი კატასტროფის წინაშე, იმიტომ რომ რუსეთი, როდესაც ასეთ განცხადებებს აკეთებს, მათგან ნამდვილად უკვე ხუმრობა ძალიან ისეთი თემა არის და შეიძლება მართლაც რაღაც სიურპრიზების ველოდეთ. მართლაც უსიამოვნო განცხადება, რაც ბატონმა კარასინმა გააკეთა, კერძოდ მაყურებლისთვის შევახსენოთ, კარასინმა რამდენიმე დღის წინ ზურაბ ბაბაშიძესთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს უნდა შეეშვას ორ დაფაზე თამაშს და მან უნდა აერჩიოს ან კეთილგანწყობა სამხრეთ კავკასიის რეგიონში, ან ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ეს მორიგი აგრესიული განცხადებაა რუსეთისგან ეს არ გვეკვირს, თუმცა სანამ ამ თემის კომენტირებას გავაკეთებდე, მანამდე მინდა მე კომენტარი გავაკეთო ოცნების ასე ვთქვათ დამსახურებაზე. ჩვენ ახლა კრიტიკის ქართლში გავატარეთ ოცნება და მათი მმართველობის პერიოდი, თუმცა ერთი რამ უნდა აღნიშნოს, რომ არც ერთ ხელისუფლებას, ვერც ერთმა ხელისუფლებამ საქართველოში ვერ მოახერხა უახლოესი ისტორიის განმავლობაში, მას შემდეგ რაც დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ, ვერ მოახერხა ზედიზედ 7 წლიანი მშვიდობის დამყარება ქვეყანაში. ოცნებას ეს გამოვიდა. ხო, მაგრამ რა მშვიდობა, ბატონო ირაკლი, როდესაც ოკუპირებული ტერიტორიები იზრდება, როდესაც რუსეთთან ჩვენ გვპირდებოდა ქართული ოცნება, რომ ურთიერთობას დაარეგულირებდა და არ დაარეგულირებდა, არც ამერიკელებთან აქვს დალაგებული სიტუაცია. ეხლა ესეთი მშვიდობა ნამდვილად არ არის. მე ჩემი აზრი ესაა. სამწუხაროდ მშვიდობა და ის ვიზა ლიბერალიზაციაც კიდე რომ თავი წამჭამეს ამ ვიზა ლიბერალიზაციის გამო მივიღეთ უამრავი ტოლვილი მიგრანტთა პაქტი და არ ვიცი ხა მე სრული კატასტროფაა. მე მხედველობაში მაქვს ნებისმიერი ქვეყანა იმისათვის რომ განვითარდეს არის საჭირო მშვიდობა. თუ საქართველოში გვექნება ცუდი მთავრობა და მშვიდობა სტაბილური ქვეყანა მაინც განვითარდება, იმიტომ რომ ხალხი იპოვეს. ტერიტორიების დაბრუნებებზე თუ არ ვიფიქრებ და ასეთ ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ, მაგრამ სირაქლემას პოზიციაში თუ ვიქნებით, მალე აღარც თბილისი დაგვრჩება ეს რესურსი ტერიტორიების დაბრუნების სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს. ტერიტორიების ჩვენ შეგვიძლია დავიბრუნოთ ჩვენთვის მისაღები პირობებით, მხოლოდ ორი გზით. ერთი გზა ეს არის თუ საქართველოს მიაღწევს ეკონომიკური განვითარების ისეთ დონეს, რომ აფხაზები და ოსები თავად დაინტერესდებიან ჩვენთან ყოფნით, ეს ერთი გზა, რომელიც ძალიან რთულია შესასრულებლად, მით უმეტეს დღევანდელი ხელისუფლების პირობებში.
და მეორე გზა ეს არის რუსეთში შიდა турბულენტულობა, ასე ვთქვათ, შიდა დაგსახსვა, არეულობა, რომლის დროსაც უკვე ისინი აფხაზეთისთვის და ცხინვალისთვის ვერ გაწყვეტინებთ მაყურებელი ყავს ეთერში გისმენ და დაგიბრუნდებით. გისმენთ? რაღაც პრობლემები მიგდენ მოვაგვაროთ, რომ ეს ზარების პრობლემა აღარ იყოს და ანუ თქვენ როგორ უყურებთ აი ეს ჩვენ რო იმ კითხვას დავუბრუნეთ, ანუ რამდენად რეალურია ეს საკითხი? შეიძლება რომ საომარი მოქმედებებში გადაიზარდოს და რაღაცა ჭრტნების სპიდის ეხა მე მგონი ოსეთში, სამეჩაბლოში რაღაც წვდები მიმდინარეობს და ანუ რაღაცას უნდა ველოდოთ. თან კი ბატონო, ჩვენ უნდა დავინახოთ მთელი სურათი, ესე იგი მარტო ამ განცხადებაზე ფოკუსირებას ვერ მოვახდენთ. დღეს რუსეთი არის საოცარი წნეხის ქვეშ მსოფლიო საზოგადოებისგან, კერძოდ დასავლეთისგან. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ევროკავშირმა უპრეცედენტო საქციები დაუწესეს, რომლითაც მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით იტანჯება რუსი ხალხი. ამ სანქციებს აქვს საოცრად ნეგატიური გავლენა რუსეთის ეკონომიკაზე და შესაძლოა ამ სანქციების კიდევ უფრო გამწვავება და გამძაფრება. რუსეთში არის საოცარი დეფიციტი საკრედიტო რესურსების შექმნილი. რუსეთიდან ხდება კაპიტალის მასობრივი გადინება, აღარ მიდის ინვესტიციები, დაახლოებით 15-ჯერ არის შემცირებული უცხოური ინვესტიციები. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ეკონომიკაზე აისახება და აისახება მოსახლეობის სოციალურ დონეზე, რომელიც ბოლო წლებში ნავთობის მაღალი ფასის გამო საკმაოდ მიეჩვია ნორმალურ ასე თქვა სოციალურ პაკეტს და ამას ვეღარ ასრულებენ. სწორედ ამიტომ საპენსიო ასაკის დაწევაც კი მოუწიათ და პლუს ამას ემატება ის ოლიგარქიული ფენა, რომელიც წურბელებივით აზის რუს ხალხს და წოვენ სისხლს და იმათაც ის ფული რუსეთში არ აბანდებენ ისე იმათაც გააქვთ. ამიტომ ეს სანქციები ისე არის შექმნილი და ისე არის მორგებული, რომ რუსული ელიტა, ოლიგარქები აიძულონ, რომ მოიშორონ პუტინი. სანამდე მიიყვანს დასავლური სანქციები რუსეთს, ამას დრო გვაჩვენებს. თუმცა საქართველოს მიმართებაში დღეს მეტნაკ განელებულია, პირდაპირ ვთქვათ, რუსული აქტივობები და რატო? იმიტომ რომ კრემლში არის მიღებული როგორც ჩანს სტრატეგიული გადაწყვეტილება, რომ ვიდრე უკრაინის კონფლიქტს და უკრაინის პრობლემას არ გადაჭრიან ძირფესვიანად, საქართველოს მათთვის პრიორიტეტი არ არის. ჩვენთვის შეიძლება კარგიც იყოს, რაც ნაკლებად მოიცლიან ჩვენთვის აგრესიული გეგმების განსახორციელებლად უკეთესია. პატარ-პატარა პროვოკაციებს, რა თქმა უნდა, ისინი აკეთებენ. რაც შეეხება ამ საზღვრის გავლებას, ცოცავი ოკუპაცია და ასე შემდეგ, ხალხის მოტაცება დღესაც მოიტაცეს ადამიანი ყანაში, თავის ხეხილს ნარგავებს სანახავად იყო გასული. მაგრამ რას იზამ ესეთია იმპერიის ნატურა, თუმცა კარასინს რაც შეეხება, ეხლა მე მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით ანტიქართული განწყობებით რუსეთში ყოველთვის ბოლო წლებში გამოირჩევა საგარეო საქმეთა სამინისტრო, კერძოდ ლავროვის უწყება. მაშინაც კი პუტინს ორჯერ ჰქონდა გადაწყვეტილება მიღებული სავიზო რეჟიმი მოეხსნა საქართველოსთვის, როგორც კეთილინების ჟესტი დასათბობად ურთიერთობების, თუმცა ლავროვის უწყება მეორე დღესვე ალაპარაკდა პანკიში რაღაც გაურკვეველი წარმოშობის ტერორისტების არსებობაზე. მაშინ ეს იყო პირდაპირ საგარეო საქმეთა სამინისტროს ესე იგი ბიზნესი, რასაც ქვია მაგრამ აი ერთ სიტყვი აი ისე მაყურებელი ყავს და გეტყვით მაგის მიზეზი რა არის კიდე რომ რატო ვერ ამოქმედ და ეს უიზო მიმოსვლა. გისმენთ? გისმენთ? გამარჯობა ბატონო ნიკოლოზ. გისმენთ? ბატონო ნიკოლოზ. დიახ. მინდა დაუბრუნდე პირველი გამო იმას თქვენ ახსენეთ კვირიკაშვილი და გაურკვეველი ისინი ახალი სახეები შემოიყვანაო. კვირიკაშვილი მოქალაქეთა კავშირის შავადაძის იყო პარლამენტში. დიახ. პარლამენტში იყო შავადაძის მოქალაქეთა კავშირის სვით. მაგის რაც გააკეთებდა აბა უკეთეს. დიახ, ბატონო ჩემო, სამწუხაროდ ვიცით რომ ესე იყო და ნუ ძალიან ცუდ პროცესი. მე რა მინდა თქვა, იცით, აი თქვენ რო თქვით უვიზო იმოსლობ. თქვენ ახლა არ ვიცი აძევნებდით, შეიძლება უკრაინაში რო ვიყავით, აი არ მიგიდევნებია თვალყურე. თამარ ჩუგოშვილმა ეს განცხადება რო გააკეთა პუტინმა, მე სხვათა შორის მქონია ეს გასული მის ჩუგოშვილის განცხადება რამდენჯერმე.
ეხლა თამარ ჩუგოშვილი არ არის რიგითი დეპუტატი, არის ვიცე-სპიკერი, ანუ მეორე პირია პარლამენტში. გამოვიდა და განცხადება გააკეთა ესეთი, რომ ჩვენო არ დავუშვებთო ისეთ პროვოკაციულ ნაბიჯებს, რომ რუსეთის აი ამას დავთანხმდეთო. ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა რომ ესეთი განცხადება როდესაც კეთდება, რუსები ხო ამას რა თქმა უნდა ადევნებენ თვალყურს. რა თქმა უნდა შეიძლება იქ ლავროვის უწყებამაც ხელი შეუშალა ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენი მხრიდანაც არ იყო მსაუბრა. ეხლა წარმოიდგინეთ პრეზიდენტი აცხადებს, რომ პრობლემა არ არის გავაუქმოთ და აქედან მიდის მესიჯი, რომ რა თქვინა, კაცო, გავუქმო პირიქით პროვოკაციაა თქვენთან, ესე იგი უვიზო მიმოსვლა. ანუ მე ვფიქრობ, რომ ის რომ დღეს საქართველოს რუსეთს შორის უვიზო მიმოსვლა არ არის, აი ჩუგოშვილის და ის გავსი, აი ეგრეთ წოდებული ახალი სახეების დამსახურება, იმიტომ რომ ეს განცხადება ხო იყო ფაქტია. ეს განცხადება ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ როგორც კლასიკური მაგალითი იმისა, თუ როგორ განცხადებს აკეთებს პოლიტიკოსი, მაშინ როდესაც ხალხის ინტერესები მისთვის მთავარი პრიორიტეტი არ არის. თქვენ სწორად აღნიშნეთ მართლა და მე გეთანხმებით ეს სიტყვები ფაქტურად არ გამიგია. ეს განცხადება მისთვის არის ხალხი კი არა, მისთვის არის ფონდები და ის საელჩოები. რუსეთთან უვიზო რეჟიმი პირველ რიგში არის ქართული ხალხის ინტერესებში. ეს არ ნიშნავს რომ ამის სანაცვლოდ ჩვენ უნდა დავთხოვოთ რაღაცა ჩვენი პოლიტიკური მისწრაფებები. საქართველოს აირჩია ევროპისკენ გზა. მაგრამ აი ერთი რამე რუსებს ძალიან აღიზიანებს ეს ანტირუსული რიტორიკა. საქართველოში ხშირად არის ხოლმე პოლიტიკოსები, განსაკუთრებით თანამდებობის პირები გამოდიან რაღაცა და აბრეხვებენ ანტირუსულ, მაშინ როდესაც არაფრის თავიც არ აქვს რო გააკეთო, ხო? ფუჭი ანტირუსული რიტორიკა საქმეს არ წაადგება. ეს დამატებით გაღიზიანებებს იწვევს და ცარიელ ადგილზე იქმნის შენ თვითონ პრობლემას. ამიტომ ეს ეხება აბსოლუტურად ყველას სამთავრობო პოლიტიკოსებს და ოპოზიციასაც. რისი თავიც გაქვს, საქმე აკეთე იმოძრავე იმ ევროპისკენ, მაგრამ ესე იგი ცარიელი ტაშტი ბევრს ხვაურობს ხალხური დიდი მადლობა. სამწუხაროდ ძალიან არ სიამოვნებს, როდესაც ჩემს სტუმარს ვაწყვეტინებ, მაგრამ ამასაც თავისი მიზეზი აქვს, რომ მაყურებელი უნდა შემოუშვე, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის და ესეთი სტილია, რომ სწორედ მაყურებელი უნდა იყოს ჩართული. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. ბატონო ნიკოლოზ, უზომოდ პატივცემთ, მაგრამ აი ერთი რამ მიგვეს. ესე იგი, ეს თქვენი სტუმრები არ ვიცი, ესე იგი, ქვის ხანის ხალხად მგონივად, აი რა ექსპერტია რა არის, მათი მოსაზრება ამაზე რძენია და ღმერთმა დაიფაროს ევროპა, დემოკრატია და სიტყვები საერთოდ შეგძულდა უკვე. გასაგები, ხალბატონო, ბოდიშთ ერთი წამით რა. ეხლა მე არ ვიცი რაზე ლაპარაკობ თქვენ, მაგრამ დღეს ყავს ჩვენ სტუმრად ის ადამიანი, რომელიც ყოფილი პარლამენტის წევრია და ძალიან უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველი და ძალიან გამოცდილი პიროვნება. რა თქვენ ალბათ სხვა პიროვნებზე გქონათ შეხება. და აი როდესაც ახალ სახეებზეა ლაპარაკი, აი მე პირადად მოუწოდებ ქართულ ოცნებას, ეხლა არ ვიცი ირაკლის რამდენად ექნება მაგის სურვილი, ეხლა ეგ მისი გადასაწყვეტია, მაგრამ აი როდესაც ახალ სახეებზე ლაპარაკობთ, აი ირაკლი გოგავასნაირ ხალხს თუ შეიყვანენ იმ ქართულ ოცნებაში, კიდე შეიძლება რაღაცა ეშველოს, იმიტომ რომ ადამიანს საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს დიპლომატიურ და საერთაშორისო და საპარლამენტო დონეზე. და იმაში გეთანხმებით, რომ მართლაც ჩვენთან აი ეს დემოკრატიის ნიღაბ ქვეშ და რაღაც ექსპერტობის ქვეშ არის ხალხი, რომლებსაც არავითარი ცოდნა არ აქვს. ამაში ნამდვილად გეთანხმებით. და ეს ბატონო ირაკლი, ეხლა ჩვენ რო საუბრობდით იმის შესახებ, რომ ანუ აი ეს პრობლემა, რომელიც არის წარმოშული აი ამ წარმოქმნილი აი ამ ჩვენ ქვეყნებს შორის, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ჩვენი პრობლემაც ხო არ არის ის, რომ მხოლოდ კარასინის და ამ აბაშიძის დონეზე ხდება შეხვედრები და მარგველაშვილს მადლობა უნდა უთხრათ იმისთვის, რომ მან აღიარა, რომ ჩვენ მართლაც ვერავის ვერ შეხვდებით, თუ არ გვიბრძანებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო დასავლეთ, იმიტომ რომ როდესაც თქვენ ახსენეთ, აი სანამ არ იქნება ეკონომიკური რაღაც ისვლა, ტერიტორიული მთლიანობა არ ადგებაო, მაგრამ ფაქტი ერთია, რუსეთის გარეშე ტერიტორიული მთლიანობა არ ადგება. აფხაზი და ოსი ხალხი მალე გაქრება, იმიტომ რომ იქ აღარც არის უკვე უმრავლესობა აფხაზები, მე მგონი სომხებს მიყავთ იქ პარადი. და ოსეთში კიდე კაზაკებს ასახლებენ. ანუ რეალურად ჩვენ უკვე აფხაზებთან, ოსებთან აღარც გვექნება საქმე, იმიტომ რომ ეს ხალხი ეს ეთნოსი გაქრება მალე. სამწუხაროდ ძალიან არ სიამოვნებს ამის თქვა, მაგრამ ესე მიდის პროცესები. ამიტომ აი რატო არ დგამს ხელისუფლება იმ ნაბიჯებს, რომ დაიწყოს მოლაპარაკებები რუსეთთან პირისპირ ერთი ერთზე?
ვერ გავიგე ადრე რო ჩადიოდა ჩვენი მეფები იმის გარანტია არ ქონდათ უკან ცოცხლები დაბრუნდებოდნენ თუ არა და ეხლა რუსეთში ჩასვლა ნახდათ არ არის იმის საშიშროების მომტანი რომ ვინმეს იქ მოკლავდა ხო შვილებს ტოვებდა ძევლები და კრემლში იქ დაასაჭურისებს ვიღაცა მაგალითად საქართველოს პრემიერს თუ პრეზიდენტს ხო ანუ რატო არ ხდება აი რატო თუ გვინა ტერიტორიული მთლიანობის საკითხის აღდგენა მე მგონი ამის გარეშე ვერაფერი ვერ მოხდება ხო იცით რა არის მე გეთანხმებით აბსოლუტურად დიალოგი აუცილებელია მათ შორის რა თქმა უნდა რუსეთთან ჩვენს გეოგრაფიას ვერ შევიცვლით უახლოეს რამდენიმე საუკუნის განმავლობაში ღვთისმშობლის უწილხვედრი ქვეყანაში ვარ და ამიტომ არსად გადასვლა არ გვიღირს რუსეთთან დიალოგი არის აუცილებელი მაგრამ ამავე დროს არის სიფრთხილე ვინაიდან ისტორიაში ჩვენ კარგად გვახსოვს რომ რუსეთმა 4 საერთაშორისო შეთანხმება დაგვირღვია ეს იყო პირველი გეორგიევსკის ტრაქტატი, შემდეგ 1920 წლის აღიარება დამოუკიდებელი საქართველოს და შემდეგ 90-იან წლებში ორი შეთანხმება სოჩის და მოსკოვის და დაგომისის შეთანხმებები. 4-ვეჯერ მოგვატყუეს. ამიტომ რუსეთთან შეთანხმება ცოტა ისეთი საკითხია, რომელსაც რუსეთის დახმარებით დავიბრუნეთ ის კუთხე თქვენ რო გაქვთ იქ სახლი აჭარა, გურია, სამცხე-ჯავახეთი და 300,000 რო ვიყავით გეორგიევსკის ტრაქტატის დროს გავხდით 5 მილიონი. ამიტომ იცით რა, როდესაც ეხა მასე ქართველების ბევრი მეფე ყავდა ცუდი, კარგიც გაუკეთებია და ცუდიც. ამიტომ რომ ერთ ჭილში არ შეიძლება განვიხილოთ და მაშინ აი თურქებს საერთოდ არ უნდა ველაპარაკოთ. თურქებს სუდის მეტი არაფერი არ გაუკეთებია ჩვენ. და იგივე სხვა მეზობლებს, რომლებსაც ჩვენი მიწები აქვს მიტაცებული. დიალოგი არის აუცილებელი, მაგრამ რუსეთთან, ამიტომ აი მე არ მიყვარს, როდესაც ცუდს კი ვიტყვით, რომ რაღაცა, მაგრამ კარგიც ვახსენებ. ჩვენ ეხა აი კარასინის გამოსვლაში ორ დაფაზე ნუ ვითამაშებთო. მე ვფიქრობ, რომ ორ დაფაზეც უნდა ვითამაშოთ და სამზეც. მაგალითად, ჩინეთი საკმაოდ საინტერესო მზარდი ძალა, რომელთანაც ჩვენ უნდა გქონდეს დიალოგი და თანამშრომლობა, ისევე როგორც რუსეთთან, ისევე როგორც დასავლეთთან, ისევე როგორც თურქეთთან, ყველასთან უნდა გქონდეს დიალოგი, ამიტომ კარასინის ახლა ორ დაფაზე თუ არ მოსწონს ჩვენი ასე თქვა თამაში, ორ დაფაზეც უნდა ვითამაშოთ და ხუთ დაფაზე. ეხლა თქვენ ხო კარგად ვთქვით რა არის მაგათი გაღიზიანების მიზეზი, ეს ნატოსკენ ჩვენი სწრაფი. რუსეთისთვის დაბყოლება, ყველაფერი ხელში ჩაიგდეს რაც აქვს. მაგრამ იგივე რუსეთმა შვენივრად იცის, რომ ნატოში ჩვენს წევრობას ჩვენ ვერ ვწყვიტავთ. ამას წყვიტავს თვითონ ნატო. ნატოს ესეთი გადაწყვეტილება არ აქვს, ამიტომ თუ რამე პრეტენზიები აქვს, უნდა წავიდეს და ელაპარაკოს ნატოს, მაგრამ იმათ ვერ ელაპარაკება, იმიტომ რომ უპასუხებენ და ჩვენ ესე ვთქვათ, სუსტი გნახა და უნდა რომ დაგვშაგროს. ეს რიტორიკაში, ამიტომ შვენივრად ესმით რუსებს, რომ ნატოში საქართველოს წევრობა საქართველოს ვერ წყვეტს. და არც აუხსენელი ოცნებაც. ხო და ვინც წყვეტს, წავიდნენ და იმათ ელაპარაკოს, მაგრამ იმათ ვერ ელაპარაკებიან, იმიტომ რომ ისინი უფრო ესე დიდი მოსკულებით არიან და სანქციები დაუწესეს და ნემსის ყუნწში აძვრენენ. ამიტომ თლათ ეგრე არ არის კარასინი როგორც ამბობს. ეხლა ევროკავშირთან ურთიერთობას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენ თავს მივიჩნევთ ევროპის ნაწილად და მის საჭიროა რომ ევროკავშირისკენ დავიძრათ. ისევე როგორც რუსეთის უმრავლესობა. რუსეთში ხალხი თავს განიხილავს დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში ევროპის ნაწილად და იქაც იგივე სურვილებია. ჩვენ რუსეთთან დიალოგი უნდა ვაწარმოოთ მიუხედავად ყველაფრისა. ისტორიული წყენები ვერ იქნება გადამწყვეტი, როდესაც ხალხის ეროვნულ ინტერესებს ეხება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ იგივე მაგალითად ტრამპის და სამხრეთ კორეას ლამის იყო ბირთვული ომი დაიწყო და დღეს ფანტასტიკური შეხვდნენ აგენ და ქება დიდებას ასხამდა ტრამპი კი იმას კი პოლიტიკაში სენტიმენტები არ არსებობს, მით უმეტეს საგარეო პოლიტიკაში და დიპლომატიაში. ამიტომ ჩვენ კონკრეტული ეკონომიკური პროექტები რუსეთთან შეგვიძლია დავზრდათ. პირადად მე მაგალითად მომხრე ვარ აფხაზეთის რკინიგზაზე გაიხსნას საუბრები, ხდეს საუბრები, ვინაიდან ეს ჩვენ მოგვიტანს პირველ რიგში აფხაზებთან ურთიერთობის რაღაც სეგმენტს, მომენტს და პლუს ამას ეს მოიტანს ტვირთბრუნვას და შემოსავალს ქვეყნისთვის. მათ შორის აფხაზებისთვისაც, მაგრამ ამაში ცუც ვერაფერს ვერ ვხედავ. ემბარგოს პოლიტიკა სამწუხაროდ ვერ ვახორციელებთ და აზრი არ აქვს. იგივე ეხება ცხინვალზე გზას. იგივე ეხება იმ სავიზო რეჟიმს თუ uvizო რეჟიმს თუ როგორც გინდათ უწოდეთ. რუსული ბაზარი ჩვენთვის რა თქმა უნდა საინტერესოა. რუსულ ბაზარს შეუძლია მთლიანად აითვისოს საქართველოს მთელი სამრეწველო პოტენციალი უახლოესი 30 წლის განმავლობაში. პლუს ამას ჩვენ გვაინტერესებს გრძელვადიანი მშვიდობა, ეს 7 წლიანი პერიოდი რომელიც გვაქვს, გაგრძელდეს, არ იყოს სროლები, იყოს მშვიდობა და უფრო სწრაფი განვითარება მოხდება. მშვიდობა ცალკე, აი რაც არ უნდა ცუდი მთავრობა გყავდეს, თუ მშვიდობა გაქვს, მაინც ვითარდება ერი. ასე არის ეს მსოფლიოში. დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის, შეფასებებისთვის, ბატონო ირაკლი.
დღეს შეგახსენებთ, რომ ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლოზ მჟავანაძე, ჩვენი სტუმარი კი საქართველოს განვითარების ლაბორატორიის ხელმძღვანელი ბატონი ირაკლი გოგავა იყო და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ესე იგი პატრიოტთა ალიანსი 7 მარტს 3 საათზე მართავს აქციას ჩვენ ვიკრიბებით დიდუბის ხიდთან წმინდა გიორგის ეკლესიის ეზოში გაიმართება მსვლელობა სააპელაციო სასამართლოსკენ მოთხოვნები არის რომ აი ამ ზონდერ მოსამართლეებით წინააღმდეგ ეს აქცია რომ გაუქმდეს უვადო მოსამართლეობა და არ იქნას ეს მარადიული მოსამართლეები ქვეყანაში ამ კლანის მიერ დანიშნული და პირადად მე რა თქმა უნდა უერთდები ამ აქციას ვიქნები 7-ში 3 საათზე დიდუბეში წმინდა გიორგის ეკლესიის ეზოში და ყველას მოგიწოდებთ რომ შევიკრიბოთ, რათა უთხრათ ამ ხელისუფლებას, რომ საქართველოში, როდესაც ნაცმოძრაობაზე და ნაცზონდერებზე არის საუბარი, იქ ქართველი ხალხი არის განუყოფელი და ერთიანი. ჩვენ არ დაუშვებთ ნაცმოძრაობის და ზონდერ მოსამართლეების არსებობას ქვეყანაში. კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს.